ჩვენ ვფიქრობთ, რომ თანამედროვე სამყაროში ადამიანს ყველაფერთან გამკლავება შეუძლია, თუმცა ბუნება მუდმივად გვახსენებს, რომ მისი ძალის მიმართ ჩვენ ისევ დაუცველნი ვრჩებით. გამანადგურებელი ტორნადოებიდან დაწყებული, წარმოუდგენლად ძლიერი ქარიშხლით დამთავრებული, ამ ეპიზოდში ბუნების რეალურ ძალას გაჩვენებთ. 2025 წლის მარტში კოლორადოს შტატის ერთ-ერთი ქალაქის გზაზე მოულოდნელად მტვრისა და ნამსხვრევების უზარმაზარი კედელი წარმოიქმნა. პანიკაში ჩავარდნის ნაცვლად მძღოლები ამ წარმოუდგენელ ბუნებრივ მოვლენას დიდი ინტერესით აკვირდებოდნენ. საბედნიეროდ, იმ დღეს არავინ დაშავებულა. თუმცა თვითმხილველები აღიარებენ, რომ სტიქიისგან გამოწვეული ხმაური კოშმარებში მათ დიდი ხნის განმავლობაში ესმოდათ. ამინდი ყოველთვის მოულოდნელად იცვლება. ამ ფაქტის ნათელი მაგალითი სენტ-ლუისის სიახლოვეს გადაღებული ესკადრებია. 2025 წლის 16 მაისს ქალაქს თავს უკანასკნელი 14 წლის განმავლობაში ყველაზე ძლიერი ტორნადო დაატყდა. ის მიწაზე დაახლოებით 26 წუთის განმავლობაში დარჩა. ეს დრო შეიძლება არასაკმარისად მოგეჩვენოთ, მაგრამ რეალურად ეს წუთები საკმარისი აღმოჩნდა იმისთვის, რომ ტორნადოს 1.6 მილიარდი დოლარის ზარალი გამოეწვია. ეს შემთხვევა კიდევ ერთხელ გვახსენებს, თუ რამდენად დიდი ძალა აქვს რეალურად ბუნებას. ...2024 წლის 20 ივნისს ჰიუსტონის მაცხოვრებელი სამსახურიდან სახლში ბრუნდებოდა, როდესაც მოულოდნელად მისი ავტომობილი ტორნადოს ეპიცენტრში აღმოჩნდა. ვიდეოში ისმის თუ როგორ ეცემა სხვადასხვა ზომის ნამსხვრევები მანქანას. ასეთ მომენტებში ადამიანები ხვდებიან, რომ ისინი სრულიად დაუცველნი არიან. ტორნადო კიდევ უფრო ძლიერი რომ ყოფილიყო, ყველაფერი შესაძლოა კატასტროფით დასრულებულიყო. ...2014 წლის 16 ივნისს ნებრასკაში განვითარებულ მოვლენებს მეტეოროლოგებმა ტყუპების დღე უწოდეს. საქმე ისაა, რომ ქალაქ პილჯერში ერთდროულად 2 ტორნადო წარმოიქმნა. ისინი სინქრონულად მოძრაობდნენ. ტორნადოების ზაფხულში ქარის სიჩქარე დაახლოებით 265 კმ/სთ აღწევდა. ამ კადრებზე ჩანს ოპერატორი, რომელიც გზატკეცილზეა ჩარჩენილი. მას წარმოუდგენლად გაუმართლა, რადგანაც იმ დღეს ტორნადოები საპირისპირო მიმართულებით წავიდნენ. როდესაც ხანძრის სიცხე ძლიერ ქარს ხვდება, ერთ-ერთი ყველაზე საშიში სტიქია წარმოიქმნება. 2025 წლის ივლისში იუტაში სახანძრო სამსახურის თანამშრომლებს საკმაოდ რთულ და საშიშ პირობებთან გამკლავება მოუწიათ. ცეცხლის ჩაქრობის ყოველი მცდელობა უშედეგოდ სრულდებოდა, რის გამოც სახანძრო მანქანებში მყოფი ადამიანები სიცოცხლისთვის საკმაოდ საშიშ სიტუაციაში აღმოჩნდნენ. ყველაზე ცუდი კი ის არის, რომ ასეთ დროს ქარს კილომეტრების მანძილზე ცეცხლმოკიდებული შეშის ნაჭრები გადააქვს, რის გამოც სხვადასხვა ადგილებზე მუდმივად ხანძრის ახალი კერები ჩნდება. ზოგიერთ ტორნადოს გამანადგურებელი ძალა აქვს. იაპონიაში მდებარე იბარიკის პრეფექტურაში 258 კმ/სთ სიჩქარის ქარმა 100 მეტი სახლი გაანადგურა. მსგავსი სტიქიები ყოველთვის კატასტროფული შედეგებით სრულდება ხოლმე.
¿Dónde graba? Toda región. – 2021 წელს კი ჩეხეთში ევროპის ისტორიაში ყველაზე ძლიერი ტორნადო დაფიქსირდა. 3.5 კილომეტრის სიგანის და F4 დონედ კლასიფიცირებული ტორნადო ხეებსა და მყარ შენობებს ყოველგვარი დაბრკოლების გარეშე აქცევდა. იმ დღეს 120,000 ადამიანი ელექტროენერგიის, ხოლო ასობით ოჯახი საკუთარი სახლის გარეშე დარჩა. ნებრასკას ტორნადოების ხეივნის გულს უწოდებენ. აქ ყველა მცხოვრებმა იცის, რომ ქარი შეიძლება ნებისმიერ მომენტში გაძლიერდეს. ამ კადრებზე ტორნადოს დაბადების მომენტი აღბეჭდილი. ვიდეოში ჩანს თუ რამდენად სწრაფად იცვლება ლანდშაფტი. სულ რაღაც რამდენიმე წუთში მყუდრო გარემო ქაოსის ეპიცენტრად იქცევა. ის რაც დანარჩენი მსოფლიოსთვის კატასტროფაა, ოკლაჰომასთვის უბრალოდ სტატისტიკას წარმოადგენს. წელიწადში 70-მდე ტორნადო რეგიონის მაცხოვრებლებს მკაცრ კლიმატურ პირობებთან შეგუებას ასწავლის. ყველაზე საინტერესო კი ისაა, რომ არსებობენ ის ადამიანები, რომლებიც ასეთ მომენტებში დამალვის ნაცვლად ქარიშხლის მიმართულებით მიდიან. ეს ადამიანები იმ საჭირო ინფორმაციას აგროვებენ, რომელიც მომავალში ადამიანების სიცოცხლეს გადაარჩენს, მაგრამ ხშირად ასეთი ინფორმაციის მოპოვება სიცოცხლისთვის უდიდეს რისკს შეიცავს. ტორნადოს ჩამოყალიბებისთვის რამდენიმე წინაპირობაა საჭირო. მიწასა და ცას შორის ტემპერატურის მკვეთრი ცვლილება, სხვადასხვა მიმართულების ქარის შეჯახება და ჭექა-ქუხილის უზარმაზარი ენერგია ამ გამანადგურებელი სტიქიური მოვლენის წარმოქმნას განაპირობებს. როდესაც ეს ფაქტორები ერთმანეთს ერწყმის ტორნადოს წაბრით ჩნდება. Give me a lighter, Mandy. Hurry. Take this. Film it. Hurry. What the Chris is coming toward us. I'm going with my baby. Go with the babies. Oh my God. Go. My babies. Go. I am. Leave that door so I can get in. Leave that door so I can get in. My baby. Oh my God. Holy shit. Look at this, bud. Be ready to run with me, okay? Be ready to run with me, buddy. This is crazy. Look at all the rough shit, bro. Nope, my turn. My turn. What's going on? ჩვენ ხშირად ტორნადოს ვიწრო ძაბრად აღვიქვამთ, თუმცა 2011 წელს 1300 მეტრის სიგანის ტორნადოების ჯაჭვი თავს ალაბამას დაატყდა. იქიამ 200 კილომეტრის მანძილზე ყველაფერი გაანადგურა.
as a monster. It's a pretty good one. Yeah, watch it, man. It's leaning our way. I know it. Oh, man. Quick, man. საერთაშორისო კოსმოსურ სადგურზე განთავსებული კამერების წყალობით ჩვენ გვაქვს უნიკალური შესაძლებლობა ქარიშხლის წარმოქმნის მომენტს კოსმოსიდან დავაკვირდეთ. ეს კადრები 2016 წლის ოქტომბერს ბერმუდის მახლობლადაა გადაღებული. 400 კილომეტრის სიმაღლიდან სტიქია ულამაზეს თეთრ მორევს გავს, მაგრამ მის ცენტრში აბსოლუტური ქაოსია. წლის აგვისტო იაპონიის ისტორიაში სამუდამოდ ჩაიწერა. ტაიფუნის სახელწოდებით ჯები უკანასკნელი 10 წლეულების განმავლობაში ქვეყნისთვის ყველაზე ძვირადღირებული და დამანგრეველი აღმოჩნდა. 195 კმ/სთ სიჩქარის ქარმა უამრავი შენობა დააზიანა. დაზიანებული სახლების რაოდენობა 100,000-ს გადააჭარბა. ეს უბრალოდ შტორმი არ ყოფილა. ეს ქალაქის ინფრასტრუქტურის სრული კოლაფსი იყო, რამაც ქვეყანას მილიარდობით დოლარის ზარალი მოუტანა. ეს შემთხვევები კიდევ ერთხელ გვახსენებს, რომ სტიქიებთან ბრძოლა ჯერ კიდევ შეუძლებელია. შესაძლოა, ერთ დღეს კაცობრიობამ მსგავს სტიქიებთან გამკლავება ისწავლოს, მაგრამ იქამდე ჩვენ მხოლოდ დაკვირვება, შესწავლა, ან მათგან რაც შეიძლება შორს გაქცევა შეგვიძლია.